რუსული წარმოების ახალ ტანკს ტუალეტი ექნება. აქამდე როგორ შეგოდნენ ამ? აქამდე იმღერა გულას ხო? დაიწყო მის ადახართ, მე აქავარ მოვალე ხო? ისე ომში რო ხარ და ტუალეტში რო გავხარ და რო გიბაზუნებ. ისინი ეკიდან შენაკენ. ნახე იქ ვიღოთ ოფიცერი. შეიძლება ესეთი ტუალეტია, ეხა ტუალეტშია. ზოგადად ყველა ხედავს რომ ეძნი. ხო, რა პრობლემაა? არანაირი. ეს არის საზაფხულო. ზამთარში? ზამთარში პირიქით ფეხები აქვს ამოყო. რომ თავი თმილად ქონდეს.